მოგესალმებით მეგობრებო, დღეს საკმაოდ ჩემი აზრით საკმაოდ საინტერესო ვიდეო მინდა შემოგთავაზოთ. მოკლედ დაახლოებით სამი თვეა რაც ამ მარხზე პირველი ვიდეო დავდე და შემოგიერთდით ჩემი მონაწილეობით ახალი კონტენტით და შემოგთავაზეთ ეს კონტენტი უფრო დეტალურად და კონკრეტულად 6 აგვისტოს გავასწრებთ სამი თვე და აი ამ დროის განმავლობაში რა აპლიკაციებით შემოგთავაზეთ მინდა გალაგეთო თლიანი შეფასება რა აპლიკაციიდან რამდენი გამოიმუშავეთ და შევაჯამო მინდა ეს ყველაფერი თქვენთან ერთად ზოგადად ვიდეოს არ ვიღებ ხოლმე სამ გადა ვიღებ ხოლმე ყველაფერი დეტალურად აგეგმილი მაქვს რა უნდა ვთქვა რა ზე უნდა ვილაპარაკო მაგრამ ეს რაღაც სპონტანურობა და ესე უცნა კადაჯვდე, გადამეღო დედ იდეაში და რეალუაში მეც არ ვიცი რამდენი მაქვს გამომმუშავებული და თქვენთან ერთად აიხლა დავითვლის და ნახავთ ერთად თუ რა აპლიკაციიდან და რა საიტიდან რამდენი თანხა გამოიმუშავე. მოიცადე, დააპაუზე ვიდეო და კომენტარებში დაწერე შენიაزيد რა თანხა გამოიმუშავე. მოკლედ პირველ რიგში დავიწყებ მაინც კლიპკლებსით, იმიტომ რომ ყველაზე პოპულარული არის ჩემ მარხზე და ისედაც ჩემი აზრით მსგავსი ტიპის საიტებსში და აპლიკაციებში მოკლედ მოდი ვნახოთ კლიპკლექსზე რამდენი გამოვიმუშავე. გადავიდეთ. 117$ და 10 ცენტი მაქვს გამომმუშავებული. ამასთან ერთად ორ გატანას ზედjerobit კიდე ველოდები. 10$, 10$, ანუ ამას რომ ვიმოტოთ დაახლოებით 137$ მაქვს სამთვიის განმავლობაში კლიპკლექსიდან გამომმუშავებული რეფერალებით კი ბატონო. პერი მეკითხება რომ ამდენერ როგორ გამოემუშავე, იქნებ გასწავლო რამეო და არანაირი ხრიკი და მახინაციური სქემები არ არსებობს. დაგბლოკავენ, რა მეცადოთ და მიჯერეთ. თქვენი თავის რეფერალები რო იყოს და რამდენიმე აკაუნთი რო გააკეთოთ, მე დაგბლოკავენ და მე ჩემთან მოდიხართ პრობლემით, რატო თავავდეთ ესეთ აპლიკაციებს და ასე შემდეგ. რეფერალებით გამომუშავე ამდენი. ძალიან ცივი სისტემა აქვს რეფერალური ამ საიტი ამ აპლიკაციას და გეტყვით რატო. არ გიtwilios რეფერალებს. მე ის ძალიან მაგად მაინტერესებს, რამდენი რეფერალი მყავდა და რამდენ რეფერალმა გამომმუშავებინა, ასე ვთქვა, ეს თანხაა 37$, მაგრამ სამწუხაროდ არ გიtwilios. ფიზიკურად შეუძლებელია თითოეulis დათვა ერთი კვირა შეიძლება დაგჭირდეს და მე რამე რვაგერიოს, მე ისე ვახლიდა უნდა დაიწყო ამიტომ თავი კიდე ექთემა რეფერალებს, ვერ დავtwilio, მაგრამ ნუ დაახლოებით ალბათ 500 რეფერალი, 500, 400, 600, აი ვერ გიყვით, დაახლოებით ეგრე მგონია. ნუ კარგი, დაიწერება ალბათ აქეთან-აკეთს, ტანხები რა, საიდან რამდენი გამოიმუშავე და ბოლოს ჯამსაც ვנახავ თედათ. 127 დოლარი კლიპქლექსიდან. შემდეგი იყო ჰანიგეინი, ჰანიგეინგდან გამოიმუშავე 40 დოლარი, ორჯერ გავიტანე 20 დოლარი, ერთი ვიდეო და შემდეგ ვიდეოს კიდევაც მეორე სამწუხაროდ არ მიدوس, იმიტომ რომ სტრი ვიდეოს და YouTube-ს გარეთ გავიტანე ასე ვთქვა. ისი და მასწურებელი საბუთებიც არ მაქვს, თუმცა იმედია დაიჯერებთ. 40$ ჰანიგეინიდან შემდეგი რაც მაგსენდება იყო best change-ი. best change-დან ნამდვილად არ ვიცი რამდენი გავიტანე, ზუსტად იმიტომ რომ 1$ იყო იქ მინიმალური გასატანი და მქონდა ავტო გატანაზე დაყენებული. ანუ 1$ - ზე გავიდო და ავტომატურად მეიცხებოდა ჩემს mycoins-ის ანგარიშზე. Bitcoin wallet-ი მქონდა იქ მიতিতებული, მაგრამ მოდი შევიდეთ და ახლა თქვენთან ერთად ვნახოთ რეალურად რამდენი გამოვიმუშავე მე ამ საიტიდან best change. 4$ და 66 ცენტი. გამო, არა, მოდი შეით 4$ და 06 ცენტი გავიტანე და 60 ცენტი ჯერჯერობით მაქვს ანგარიშზე. ხო, ჯამურად 4$ და 66 ცენტი ესეც ჩვენი best change done. შემდეგი არის Spinday-ი და Likeers აპლიკაციები, თუმცა მარტო ანუ Likeers აპლიკაციებიდან მარტო Spinday-დან მაქვს განთელილი 10$, ამის დამოკიდებულსაც ამწუხაროთ ვერი გაჩვენებთ, იმიტომ რომ არ მაქვს амитом მოგიწევს დაჯერება ეს spin days 10$ მიემატება ამ ყველაფერს შემდეგი იყო ჩემთვის პირადად ერთ-ერთი საუკეთესო თანხის გამოსამშოვებელი საიტი reel.com რომელიც იყიდა საკმაოდ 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 ნორმალური და კარგი თანხას про თქვენს გამოცდილებას კი ბატონო მესმის რომ ძალიან ძალიან ბევრმა ვერ გამოიყენა ეს საიტი თუნდაც იმიტომ რომ არ იცოდეს ასე თქვა ინგლისური ინდონეზურია დონესაც ეს საიტი თქვენგან ეთხოთ თუმცა ვინც იცოდადაწონებული ვარ დღემდე საკმაოდ აქტიურად აგწელებენ ასე თქვა ამ საიტიდან მუშაობას ამ საიტიდან მე გამოვიტანე 125 დოლარი ერთხელ ეს ვიდეოშიც გაჩვენეთ და ა მაგის გარდა კიდე 25 დოლარი მაქვს გატანილი. ანუ ჯამში RioCom-დან მაქვს 150 დოლარამდე გატანილი. შემდეგი საიტი, რაც მე შემოგთავაზეთ, იყო ესეთი Faucet Crypto. ა ამის გატანებს გატანები შეიძლება გაჩვენოთ უბრალოდ არ წერია დოლარებში, წერია კრიპტოვალუტებში, Litecoin-ში, Dash-ში, Ripple-ში და ასე შემდეგ, აბიტომ. შეიძლება ესე ვერი მივხვდეთ უცბად, თუმცა გეყვით რომ ძალიან ძალიან დაბალი თანხა დაახლოებით 10-20 ლარი სამთვიის განმავლობაში, იმიტომ რომ მეც არ ვაქტიურობდი, რეფერალები შედარების ნაკლებ იმყავდა, იმიტომ რომ Excite dit თანხას არიხდიდა, Arts patara თანხას, საკმაოდ double თანხას იხდიდა, თუმცა რასაც გვავალებდა ასე ვთქვათ, იმაში რო გიხდიდა თანხას კიდე კი იყო, უნდა გადასულიყო ველი რაღაც سايზზე, 30 წამი და ამ ყველაფერში რასაც გიხდიდა ჩემპიონზიტ ეგეც ნორმალური იყო. ამიტომ მოდი 20 ლარი მიუმატოთ Foset Crypto-დან ჩემი შემოსავალს. შემდეგი აპლიკაცია საიდანაც მოახერხეთ ტანხის გატანა, ეს იყო Moneyfy, უბრალოდ უცს და აღარ მახსოვს რამდენი გავიტანე, ან 10 დოლარი, ან 15 დოლარი, მოდი მაინც 15 დოლარი მიუმატოთ და მეტი აპლიკაცია, რაც მე შემოგთავაზეთ ამ საიტიდან ხან ხმაქენ, არ გამიტانيه, ეხლა გადავიდეთ იმაზე, რა არ მუშაობს და რა არის ხtilde. WinTube арихдис დღემდე საკმაოდ აქტიურად მოდის მაგ ვიდეოებზე და ვინტუბზე კომენტარები რომ ავაგროვე ვერ გავიტანე ან როგორ გავიტანო მეგობრებო ეგ საიტი არის ხдис არც არასდროს არის ხდი და უბრალოდ მე ვიდეოს დასა წიჩივეც них საერთოდ ის პაკინო მოდი უბრალოდ გავტესტოთ თუმცა შემდეგ ის ერთულდება რომ ფიზიკურად შეუძლებელია ციცხრის ბოლომდე გასატან მინიმუმამდე ასვლა. შემდეგი აპლიკაცია რომელიც არის ხიდა ასევე არის MyKethi თუ Khetsi არ მახსოვს, ეს აპლიკაციაც რეალუად ვიცი რომ არის ხიდა. შემდეგი კიდევ რომელი არის ხიდა, Getbit, N-Box თუ სწორად მახსოვს, აი 500$ როგკpდებოდა. ეგ ცოტა ლოგიკურად რა დაუფიქრეთ. ვერც გადაიხდი და იმით რომ რაღაც არარეალური პირობები ქონდა ადამიანი და რეგისტრი უბრალოდ შენ ლინკ შენი ლინკიდან გადავიდოდო ამ ყველაფერში გიხდი და 2 დოლარს თუ სწორად მახსოვს და ვინც დაрегистриდებოდა შენ ინიგით იმაში გიხდი და 10 დოლარს 30 დოლარს ერთიკაციდან ხო და რეგისტრაციაში ნუ რაღაცებს არ დავაკვირდი სივასレით ხართ არც მჯეროდა ეგრო გადაიხდი და უბრალოდ სატესტოდ გადავიღე და რეალურად მივაღცი ეგეთქვით იმას გასატარ მინიმუმს თანხის გასატანის შეგვეტაც ასე თქვა გავაკეთე request-ი და ერთი თვე გochondat მოცემული რაც რეალუა. საერთოდ არ ჭირდება PayPal-ზე თანხის გადაიცხოს. ერთი თვე ნამდვილად არ უნდა, მაგრამ ნუ ერთი თვეც გავიდა, ორი თვეც გავიდა, თანხა რა თქმა უნდა არ დამეიცხა. აქედან გამომდინარე ეს აა એમბაქსით ჩავთავოთ რო თანხას არიხდეს. მოკლედ ნამდვილად არ ვიცი საბოლოო ჯამში რამდენი გამოვიდა. ვიდეოს მონტაჟი ისტროს მომიწეს მე თქვენთან ისაც თათვა, ანაკი თანაკის დაინახავთთ საერთოდ ჯამს, რაც მე ამ სამი თვით გამოოებაში გამოვიმუშავე აპლიკაციებიდან და რაღაც საიტებიდან. კი ბატონო, რეფერალებს დიდი მადლობა, რეფერალები როარ ყophileuqnen მე რამოდეიმე აპლიკაციიდან ამ ამ ხელთანაც ვერ გამოვიმუშავდი, თუნდაც კლიპკლექსიდან, თუმცა არის საიტი riu.com, სადაც საერთოდ არის რეფერალული სისტემა, ანუ რეფერალები ფიზიკოდ ვერ იყენებ, არ აქვს გას სისტემა და მოკლედ დღესას ისפי სულ ეს იყო მეგობრებო, დაწუნნებული ვარ თქვენც ჩემთან ერთად გაინტერესებდა თუ ამ სამიტვის გამოობაში რა შემოსავალი მივიღე რაღაც რაღაცებიდან თუ მოგეწონათ ვიდეო, დიდი თხოვნა იქნება რომ დალაიქოთ, გამოიწეროთ არხი, მისცაც არგავდ გამოწერელი, გააქტიუროთ ზარის ღლაკი იმისთვის რომ ამახსედადებული ახალი ვიდეო ან პირდაპირი ეთერები, ანუ ლაივ სტრიმები არ გამოგქცეთ. თქვენი აქტიურობა ნიშნავს მხოლოდ და მხოლოდ იმას რომ მე უფრო მეძლევა იმის мотиваცია რომ ახალ ახალი აპლიკაციები და კარგი საიტები შემოგთავაზოთ, სადაც შეძლებთ თანხის გამომუშავებას. მაგერშდობებით გისურვებთ ყოველს წარმატებას და შეხვდებით შემდეგ ვიდეოში. დროებით